სამივით ვეგორე რომ როგორც დაგვიგეთ ჩვენ ვიწყებთ საუბარს მაქსიმე აღსარებლის 400-ეული თავის შესახებ, რომელიც მიზნული არის სიყვარულს. მინდა გითხრათ, რომ ეს ავტორი თვითონ ეს წმინდანი გამოირჩევა უდიდესი სიღრმით. და ისევ მას თხოვოთ და ღვთისმოწყალებას, რომ შეგვეციოს, რომ ეს რთული გზა, რომელიც არის გასავლელი და სიყვარულის შესახებ საუბარი, რომ ღმერთმა ნაყოფიერად ქნას და ჩვენი სულის საცხონებლად მოგმადლოს და მოგვანიჭოს ჩვენ ყველას. იმდენად ღრმა არის მაქსიმე აღმსარებელი, რომ ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს ცოტა მეტი გონების დაძაბვა, ცოტა მეტი ცოდნა, ესე რომ ვთქვათ, არამხოლოდ თავისთავად ტერმინებისა, არამედ და საღვთისმეტყველო განათლებას აღგულისხმობ, არამედ ჩვენი სულიერი შინაგანი ცხოვრებაც. არ მეტყვი, რომ რა ინტენსიურობით გვექნება ჩვენ ეს ვიდეოები, რომელსაც ჩავწერ, იმიტომ რომ მე არ მიყვარს რაღაც ესე როგორც გადაცემები არის ხოლმე ზოგადად, ისე იგი რაღაცა კვირაში ამა და ამ დროს, არამედ მივენდოთ ღვთისმოწყალებას და როდესაც ამაზე საუბრის განცდა განწყობა გვექნება, მაშინ მოკლედ ვისაუბრებთ ხოლმე. კიდე გეუბნებით, რომ ვიდეოები არ იქნება ვრცელი და დიდი, იმიტომ რომ იყოს უფრო მეტად ხელსაყრელი მოსასმენათაც და ხელსაყრელი იყოს საყურებლათაც და ადვილად მოკლედ აღსაქმელი რომ იყოს, იმიტომ რომ დღეს ხვდები, რომ ადამიანებს დრო ტიბევრი არა აქვთ, რომ დაუთმონ ზოგადად ცხოვრებისეულ რაღაცა მოვლენებს და მითუმეტეს ამას, რაზეც ჩვენ მოკლედ საუბრობთ, მაგრამ ეს ძალიან საჭირო რამ არის. მაშასე დავიწყოთ საუბარი სიყვარულის შესახებ და პირველი დღევანდელი ჩვენი საუბარი იქნება შესავალი. ღმერთი როგორც სიყვარული. ყველა სხვას კითხავს, რომ ღმერთი რატომ არის, როგორ არის სიყვარული, რას ნიშნავს ეს? პირველი და რაც მთავარი არის, რომ ყველა ის სახელი, რომელიც ღმერთისადმი არის გამოყენებული წმინდა წერილში, მაგალითად სიყვარული, მოწყალეა ღმერთი, თავმდაბალია ღმერთი, ხო? ანუ ყველა ის ტერმინი, რომელიც აი ეს კარგად აქვს იონე დამასკელს ღვთის სახელთა შესახებ, თუ კი მას წაიკითხავთ, ძალიან კარგი იქნება. იცოდეთ ერთი რამე, რომ რაც კი ღმერთზე არის ნათქვამი ამ სახელების შესახებ, ეს ყველაფერი ბუნებითად ღმერთისა არის და ის მუდმივად იყო ეს. ანუ ღმერთი სანამ სამყარო შექმნიდა, მანამდეც იყო ეს. ანუ ნახეთ რა მინდა თქვა, რომ ღმერთი ადამიანისა და სამყაროს შექმნამდე სიყვარული იყო. ეხლა ის მის კითხვა, რა ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ღმერთი სიყვარული იყო იქამდე, სანამ ადამიანისა და სამყაროს შექმნიდა. ანუ თავის თავში იყო დრო, როდესაც სამყარო და ადამიანი არ იყო და იყო მხოლოდ ღმერთი. და გამომდინარე აქედან, როგორ არის ღმერთი სიყვარული, თუ კი სიყვარული მოითხოვს ორ პირთა შორის ურთიერთობას. ანუ უნდა იყოს სუბიექტი და ობიექტი. ვინ იყო ის, ვისაც თქვათ საუკუნეთა დასაბამში, როდესაც სამყარო და ადამიანი არ არსებობდა, ღმერთს უყვარდა? აი აქ შემოდის მცნება, აბა გაიხსენეთ, ეს არის წმინდა სამება: მამა, ძე და სული წმინდა. ანუ ერთი ბუნება, მაგრამ სამი პირი: მამა, ძე და სული წმინდა. ანუ ამ სამ პირთა შორის ურთიერთობას ყველაზე მაღალი, რაც ადამიანური გონებით შეიძლება ჩვენ დავარქვათ და ვთქვათ, რა არის ამ სამთა შორის ურთიერთობა? ეს არის სიყვარული. ანუ მამას უყვარს ძე და სული წმინდა, ძეს უყვარს მამა და სული წმინდა, სული წმინდას უყვარს მამა და ძე. ანუ აი ამ სამ პირთა შორის ურთიერთობას ქვია სიყვარული. ანუ ღმერთი სიყვარული იყო სამყაროსა და ადამიანის შექმნამდე, ანუ დასაბამშივე ღმერთი სიყვარული იყო.
იმიტომ არის ხოლმე რომ აქ უნდა იცოდეთ ეს რომ ადამიანები სვავენ ხოლმე ამ კითხვას ხშირად რომ როგორ იყო ღმერთის სიყვარული, ვინ უყვარდა ღმერთს თავიდან, მარტო რო იყო ვიღაც უყვარდა? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ წმინდა სამების დოგმატი, ანუ მხოლოდ და მხოლოდ რომელიც ქრისტიანობაში არის მამა, ძე და სული წმინდის დოგმატი, აი ეს არის ის, რაც ჩვენ გვამტკიცებს იმაში, რომ ღმერთი არის სიყვარული. ამიტომ პირველი ნაწილი ეს ვთქვით, რომ ღმერთი სიყვარული იმიტომ არის, რომ ის თავის თავშივე სიყვარულია და არა იმიტომ, რომ მან სამყარო შექმნა და ადამიანი შექმნა და ამიტომ ჩვენ მას უწოდეთ სიყვარული. არა, ღმერთი პირველ რიგში საკუთარ თავში არის სიყვარული. ანუ ღმერთი, როგორც მოციქული იძახის, ღმერთი სიყვარული არს. ანუ ღმერთი არის სიყვარული თავის თავში. აი ზუსტად შემდეგ, როდესაც ის ქმნის მერე სამყაროს და ადამიანს მათ შორის, ხო? აი ეს არის მისი სიყვარულის გამოვლინება უკვე. ანუ სიყვარულით ქმნის უკვე ის სამყაროს და ყველაზე მთავარი, სიყვარულით ქმნის მის ხატებას. ეს არის ადამიანი. და ამ ხატებაში დებს მსგავსების, ესე იგი გზას. ანუ ჩვენ ვართ ღვთის ხატება, რომელიც უნდა მივემსგავსოთ ღმერთს. ღმერთი ვინ არის? სიყვარულია. ესე იგი გამოდის, რომ რაღაცა ესე იგი პერიოდის მერე ჩვენზეც უნდა თქვან ადამიანებმა, რომ აი ეს ადამიანი, აი სიყვარულის ადამიანი, ანუ სიყვარულია ეს ადამიანი. ანუ განღმრთობა, ღმერთის მიმსგავსება და ყველაზე მაღალი განღმრთობის წერტილი, ეს არის ადამიანი, როდესაც მიემსგავსება ღმერთს. ანუ ადამიანი გახდება თვითონ სიყვარული. ანუ სახელთა შორის, ღვთის სახელთა შორის ყველაზე მაღალი სახელი არის სიყვარული და მე მიყვარს ხოლმე გამოყენება სიყვარული, წყალობა. ანუ ეს ღმერთი როგორც წყალობა. წყალობა და სიყვარული თითქმის თანამდები არის. ანუ ეს წყალობა, ამიტომ თითქოს როგორ არის, იცით, ღმერთი სიყვარული თავის თავში და ის წყალობა არის, რომელიც მე წყალობით ქმნის, ესე ვთქვათ, სიყვარულით და წყალობით ქმნის სამყაროს და ადამიანს. ანუ საკუთარ თავს გვიწყალობებს, საკუთარ თავს გვაძლევს, საკუთარ თავს წარმოიცალიერებს და გვაძლევს ჩვენ. ამიტომ ნახეთ როგორი რაღაცა არის, ანუ გამოდის, რომ სიყვარული ეს არის გზა, მსგავსების გზა. ჩვენ რო ღმერთს მივემსგავსოთ, უნდა გავხდეთ სიყვარული. ამიტომ მთელი ჩვენი გზა არის სიყვარულის გზა. ჩვენ ამცნებაში სრულყოფილების გზა და მაქსიმი აღსარებელი ზუსტად ამ გზას გვაჩვენებს. ანუ ხატება, ბავშვი, ახალგაზრდა ბავშვი, რომელიც დაიბადა, ხო, ის შეიქმნა ხატებად და ამ ხატებამ უნდა მიაღწიოს მსგავსებას ღმერთისა და ვინ არის ღმერთი, ვის უნდა მივემსგავსოთ? ღმერთი როგორც სიყვარული. ამიტომ არის, ნახეთ, გახსოვთ წმინდა წერილში მაცხოვარს ეკითხებიან, რომ რომელია ყველაზე დიდი მცნება? და ყველაზე დიდი მცნება ისმინე ისრაელი. ეს არის: შეიყვარო უფალი ღმერთი შენი, ყოვლითა გულითა შენითა, ყოვლითა სულითა შენითა, ყოვლითა ძალითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა. და შეიყვარო მოყვასი შენი, ვითარცა თავითვის. ეს არის უმთავრესი მცნება, რომ გამოდის, რომ განღმრთობის გზა, ეს არის სიყვარულის გზა. ეს გვახსოვდეს, აი ყველას გვახსოვდეს, რომ ჩვენი საბოლოო წერტილი, ანუ ჩვენ ვიბრძოლებთ ბევრს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, აქ მოკლედ რაღაცებზე, ანუ ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, ჩვენი გულისწყრომითი ნაწილები იქნება, ჩვენს ანუ სულიერ ძალებზე ვისაუბრებთ, იქ რწმენაზე ვისაუბრებთ, ყველაფერზე, მაგრამ ეს გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ და ამ გზაში ბევრი რამე მოიაზრება, რაზეც ჩვენ საუბარი მოგვიწევს, საბოლოო დანიშნულება, საბოლოო მიზანი, აი ეს არის ჩვენი, რომ ჩვენ სიყვარულში უნდა სრულყოფილნი გავხდეთ. აბა ყველამ კარგად დავიმახსოვროთ, ხო? ღმერთი არის სიყვარული, ესე დავდოთ. ღმერთია სიყვარული, ის თავის თავშია სიყვარული, ის სიყვარულით ქმნის სამყაროს და ადამიანს, ადამიანს ქმნის თავის ხატად და მაშინ დებს ყველა პოტენციალს,
ყველა სულიერ ძალას, რომელიც თვითონვე პიროვნება ადამიანმა უნდა აამოქმედოს, რეალიზება მოახდინოს და ამას ქვია გზა მსგავსებისა, ღმერთის მსგავსებისა და ღმერთის მსგავსების გზა კი არის სიყვარულის გზა, იმიტომ რომ ღმერთი თვითონ სიყვარულია და ჩვენც ღმერთს უნდა მივემსგავსოთ. ამიტომ ადამიანი უნდა განიღმრთოს, მაშასადამე ადამიანი უნდა სრულყოფილი გახდეს სიყვარულში. ყველაზე მაღალი მოწოდება რაც არის მოკლედ ადამიანისა. ამიტომ აი ეს გვახსოვდეს ყველას კარგად. ეს უნდა ჩვენ ვიცოდეთ, რომ რატომ არის ღმერთი თავისთავად სიყვარული და ჩვენი გზა, რომელსაც არის 400, ესე ვთქვათ, 4 ასეული თავი ეძღვნება, მოკლედ აი ეს გზა არის. ანუ მიმსგავსების ღმერთის მე აღვიქვი საკუთარი თავი როგორც ხატება მხთისა, მე დავადექი ამ გზას, რა გზას? მსგავსების გზას, სიყვარულში სრულყოფილების გზას დავადექი. ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღევანდელ დღეს უნდა გამოვიცარიელოთ საკუთარი თავი, რისგან იცით, რომ ჩემი წარმოდგენები სიყვარულზე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან გთხოვთ, რომ მოდი მოვუსმინოთ წმინდა მაქსიმე აღმსარებელს, მათ შორის წმინდა მამებსაც, რომელსაც ჩვენ მოკლედ პერიოდულად მოვიყვანთ, მაგრამ აი უშუალოდ მაქსიმე აღმსარებელს მოვუსმინოთ, ვენდო და ვთქვათ, რომ მოდი მივხვდე და გავიგოთ, ეს გზა რა გზა არის, რომ გავიგოთ ბოლო-ბოლო რა არის სიყვარული. რა გზა არის ეს სიყვარულის გზა? რას ნიშნავს ქრისტიანი იყო და ქრისტიანული სიყვარული? რას ნიშნავს ქრისტიანული დანახვა სიყვარულისა? რა არის წმინდა წერილი მოკლედ, აი ეს ანუ წმინდა წერილის მთელი შინაარსი. ამიტომ ნახეთ როგორი რაღაცა არის. ადამიანს 60-ეულ მდგომარეობაში ღმერთი პირადად ესაუბრებოდა. და ეს პირადი საუბარი ღმერთთან, ესეც ანუ მზარდი პროცესი იყო სიყვარულში. ადამიანი ღმერთზე ურთიერთობებოდა და ეს იყო მისი ღმერთის მიმსგავსების გზა. აი გაიხსენეთ ბავშვი, რომელიც ოჯახში იზრდება, მისთვის მამა, ზოგი ანუ დედა, მამა, მშობელი მისთვის არის ყველაზე დიდი მისაბაძი ადამიანი, ხო? ასევე ადამი 60-ში უყურებს ღმერთს, ღმერთი როგორ რას ესაუბრება და ღმერთს მის მოქმედებებში, მის ენერგიებში უყურებს და ამიტომ მზარდი ხდება ადამის განვითარება აი ამ სიყვარულის გზაზე, მაგრამ ხდება დაცემა. ხდება დაცემა და მაქსიმე აღმსარებელი ძახის ასეთ რაღაცას, რომ ადამიანში შემოვიდა რა? ვნება, ადამიანში შემოვიდა ცოდვა და ასე ახასიათებს მაქსიმე აღმსარებელი ამ გზას, რომ ადამიანში არის რა? ვნება. ეს არის გაუაზრებელი სიყვარული და უმისამართო სიძულვილი. ანუ ჩვენში არის გულისწყრომითი ნაწილი თავშივე ჩადებული, რომელიც ადამიანს უნდა მიემართა აუცილებლად ბოროტისაკენ და არის ჩვენში სიყვარულის ნაწილი, რომელიც უნდა მიემართა ღმერთისაკენ. მაგრამ ადამმა ესაურია, ანუ გულისწყრომითი ნაწილი მიმართა ღმერთისაკენ, გახსოვთ გამასაკ, ანუ ბოროტმა სულმა დააჯერა იმაში, ანუ ამ სულისკვეთებამ დააჯერა იმაში, რომ ღმერთს არ უნდა რომ შენ გახდე როგორც ის თვითონ არის, სრულყოფილი სიყვარული. ამიტომაც აგიკრძალა რაღაცა. ანუ ესე ვთქვათ, გულისწყრომითი ნაწილი ამ დროს ადამმა უკვე მიმართა ღვთის სიტყვისაკენ და ღვთის მცნებისაკენ, მაგრამ მისი სიყვარულის ნაწილი, რომელიც იყო, მიმართა უკვე ბოროტისულისაკენ. ამიტომ დაცემა მოხდა და გახსენეთ, ცოდვა რა არის? მიზანში აცელა. ამარტია, ამარტო ნიშნავს აცელას. ამიტომ ადამმა ააცილა, ადამი შეცდა, ადამმა ანუ მიზანი სხვა მიზნისკენ წავიდა. ანუ მისი მიზანი კი აღარ იყო ღმერთის მიმსგავსება სიყვარულში, არამედ მან ეს სიყვარულის ნაწილი სხვა მიმართულებით მიმართა და მან დაიწყო სამწუხაროდ მსგავსება, როგორც ანტონი დიდი იძახის, რომ ის ვინც ღმერთთან ერთად არის, ღვთის ცნებაში არის,
ის ემსგავსება ღმერთს, ხოლო ის ვინც არის ღმერთის მოწინააღმდეგე სულისკვეთებით, ის ემსგავსება ეშმაკს, ანუ ბოროტ სულს. ანუ საერთო აქვს ყველა ადამიანს იმასთან, ვის სულისკვეთებასაც შინაგანად ატარებს. ამიტომ ადამი დაეცა და დაცემის შემდეგ აი ეს აირია ადამიანში. თუ გახსოვთ მაცხოვარი წმინდა წერილში იძახის, რომ იყო შენი ხო-ხო და არა-არა, დანარჩენი ყველაფერი, ანუ ეშმაკისაგან, მაცდულისაგან არის. რას ნიშნავს ეს? აი ზუსტად იმ ნაწილების დაბრუნებას იძახებ. ხო უთხრა, ანუ კი უთხრა ღმერთს და არა უთხრა ბოროტსულს. აი ამ ცვალებადობას გვეუბნება უფალი. ის რაც დაიღვა ზეცაში, რომ ჩვენ სიყვარულში ღმერთს უნდა მიმსგავსებულიყავით, აი და კი გვეთქვა ღმერთისთვის, აი ეს შემოტრიალებული, ესე რომ ვთქვა, მდგომარეობას ისევ მაცხოვარი, ისე იგი ატრიალებს უკან და ღმერთისაკენ მიგომართინებს თავი რაც არის სიყვარულს. ეხლა ნახეთ როგორი რაღაც არის, აი თავი ერთი ნაწილიც მინდა გითხრათ, რომ წმინდა წერილი ღმერთი ადამიანს სამოთხეში პირადად ესაუბრება, მაგრამ დაცემულ ადამიანს ის უგზავნის უკვე წმინდა წერილს. ეს ღვთისწყალობა, ეს ღვთისმოწყალება არის. ეს ის გზა არის, ანუ წმინდა წერილი ეს არის გზა, რომელიც ისევ ჩვენ დაცემულ კაცობრიობას გვაჩვენებს გზას ისევ სიყვარულში სრულყოფილებისა და ღმერთის მიმსგავსებისა. მაგრამ წმინდა წერილში რომ ადამიანმა, აი როგორ გითხათ ისე, წმინდა წერილს რომ გავუგო, რაღაცა გასაღები მჭირდება მე. მე მჭირდება რაღაცა სულიერი ძალა, რომელიც მე ამ წმინდა წერილში შემიყვანს. და ეს ყველაზე დიდი ძალა და ყველაზე დიდი გასაღები, რომ ჩვენ წმინდა წერილს შევხედოთ, ეს არის ზუსტად სიყვარული. ანუ წმინდა წერილის მიზანი ეს არის გზა მსგავსებისა, ანუ მსგავს გზა ადამიანისა, ხატებისა, ღვთისა, რომელიც მიდის, რომ მიემსგავსოს ღმერთს თავის სიყვარულში. ანუ სრულყოფილებისკენ მიმავალი გზა არის. ანუ წმინდა წერილი ეს არის სიყვარულში სრულყოფილების გზა. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წმინდა წერილში ნახავთ იქ ომებზეა საუბარი, იქ რაღაცა გაუგებარია ხშირად, რაღაცა ისეთ რაღაცებზეა საუბარი, რომ იტყვი, რომ სად არის აქ სიყვარული. მაგრამ გახსოვდეთ, რომ ძველი აღთქმაც და ახალი აღთქმაც ერთობლივად ეს არის ღვთის სიტყვა. ეს არის, ესე როგორ სული წმინდით დაწერილი არის. ეს ღვთი გამბრძნობილი არის. ღვთისულიერი არის ეს წიგნი, მთელი წერილი ღვთისულიერია, როგორც პავლე მოციქული იძახის ამას. და ამიტომ გამომდინარე აქედან, მთელი წმინდა წერილი ეს არის, მიუხედავად ჩვენი რაღაცა ეჭვებისა, რომელიც შეიძლება ძველ აღთქმასთან მითუმეტეს ჰქონდეს, გვახსოვდეს, რომ მთელი ძველი აღთქმას და ახალი აღთქმას ეს არის გზა სრულყოფილებისა ადამიანისა სიყვარულში. ნახეთ რა არის, ხშირად ადამიანი იმდენად დაცემულია და იმდენად ჯოჯოხეთურ მდგომარეობაში არის, რომ მისი ამოყვანა აი ამ ორმოდან დიდ ტკივილებთან არის დაკავშირებული. ამიტომ წმინდა წერილი აი ამ სულის ტკივილებზე მოგვითხრობს ჩვენ, თუნდაც იქ ომებზე მოგვითხრობს, თუნდაც იქ ისრაელთა ერის იქ წარღვნაზე მოგვითხრობს, იქ კაინის მიერ აბელის მოკვლაზე მოგვითხრობს, უამრავ ისე იგი ანუ მისი ისრაელის ტყვეობას, 400-წლიან ტყვეობაზე მოგვითხრობს, როგორ იქ მოგვითხრობს, როგორ ძმებმა იოსები გაყიდეს, იქ მოგვითხრობს იმას, როგორ მოსეს როგორ დაუპირისპირდა საკუთარი ერი. ხო, ანუ უამრავ ასეთ რაღაცას მოგვითხრობს, მაგრამ გვახსოვდეს წმინდა წერილი გველაპარაკება ჩვენ თავზე, ჩვენზე გველაპარაკება. იქ არის სულიერ ცხოვრებაზე ლაპარაკი, ადამიანის სულიერ მდგომარეობაზე, სულიერ ძალთა მოკლებაზე, სულიერ ძალთა აღდგენაზე და დაბრუნებაზე. სად დაივიწყა ადამიანმა ღმერთი და სად ისევ დაიბრუნა ადამიანმა ღმერთი, როგორ ურთიერთობს ღმერთი ადამიანთან და ადამიანი რა მდგომარეობაშია სულიერ მდგომარეობაში. ანუ მთელი წმინდა წერილი, მინდა გითხრათ, ეს არის ჩვენი სულიერი ცხოვრების აღწერა. ადამიანის, კონკრეტული ადამიანის სულიერი ცხოვრების აღწერა. მათ შორის ეს ისტორია, რა თქმა უნდა ისტორია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ წმინდა წერილს ვკითხულობთ. წმინდა წერილის
მიზან დასახულობა არ არის ისტორია, მათ შორის შედის, რა თქმა უნდა, ისტორია. წმინდა წერილის, ისე იგი, დანიშნულება არ არის ფილოსოფია და ასე შემდეგ, და არც მეცნიერება არ არის თავისთავად, მაგრამ რა თქმა უნდა, მასში არის და იგულისხმება ესეც, ამიტომ ის ისტორიულადაც გამოდგება, სამეცნიერო, ისე იგი, წყაროებისთვისაც არის შესაძლებელი და ასევე ფილოსოფიური აზრებისთვისაც არის შესაძლებელი. წყარო მასში ბევრია, მაგრამ ერთადერთი დანიშნულება, რაც წმინდა წერილს გააჩნია, ეს არის ადამიანი დააბრუნოს ისევ ღმერთთან. ადამიანი დააბრუნოს იმ გზაზე, რომელ გზასაც აცდა. გზა აცდენილი ადამიანი დააბრუნოს გზა მართალს, სასუფევლის გზას, მარადიულობის გზას, სიყვარულის გზას. გამომდინარე აქედან, ჩვენ ყველა ის მოვლენა, რომელიც წმინდა წერილში არის ძველ აღთქმაშიც და ახალ აღთქმაშიც, ეს არის ჩვენი სულიერი ცხოვრების შესახებ თხრობა. ადამიანის დაცემებისა, აღდგომებისა, ადამიანის ცოდვისა, ცოდვისგან გამოხსნისა და ისე იგი ცოდვისგან დახსნისა, ადამიანის ვნებების სხვადასხვა გვარი გამოვლინებისა და ასევე სათნოებების გამოვლინებისა და ყველაზე მთავარი, ეს არის ადამიანისა და ღმერთის შეხვედრის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ისე იგი, ესე რომ ვთქვათ, შინაარსობრივი ცხოვრება, რომელიც არის მოცემული წმინდა წერილში. ამიტომ აი მინდა გითხრათ, რომ წმინდა წერილიდან გამომდინარე არის, აი მაქსიმე აღსარებლის თეგი, ეს 400-ეული თავი სიყვარულის შესახებ გამომდინარეობს აი წმინდა წერილიდან, ძველი და ახალი აღთქმიდან არის აღებული მაგალითები და მაქსიმე აღსარებელი წმინდა წერილზე დაყრდნობით ჩვენ გვამოგზაურებს, თუ ჩვენ მას დავუგდებთ ყურს, აი ამ გზას ხატებიდან მსგავსებამდე, ანუ წავიყვანს ნელ-ნელა, ამ გზაზე დაგვანახებს საკუთარ თავს, საკუთარ უძლურებებს, საკუთარ ვნებებს, საკუთარ ცოდვებს, საკუთარ დაცემებს, საკუთარ არაქრისტიანულ ჩვევა წეს, ცხოვრების წეს დაგვანახებს და ამავე დროს ჩვენ შემოგთავაზებს იმ სათნოებით საქმეებსაც, რომლითაც ადამიანმა უნდა ეს სრულყოფილებისკენ გზა გაიარო. აი ეს იყო შესავალი ნაწილი, რომელიც მე მინდოდა რომ ეთქვა დღევანდელ დღეს, რომლითაც ჩვენ, ანუ უნდა აზრობრივად სად მივდივართ უნდა მიცოდეთ, რანი ვართ, გავიაზროთ ჩვენი თავი, სად მივდივართ, რატომ მაინც და მაინც სიყვარული, ამაზე უკვე გავამახვილოთ ყურადღება, რომ ღმერთია სიყვარული და ჩვენ სიყვარულში უნდა მივემსგავსოთ ღმერთს. პირველი მცნებაც ეს არის წმინდა წერილში ზუსტად მოცემული, თვითონვე უფალი ამ კითხვაზე თვითონვე პასუხობს ამას, თვითონვე გვაძლევს მცნებას, რომ ის არის სიყვარული, ღმერთი არის სიყვარული, ამიტომ ჩვენი გზა არის სიყვარულისაკენ. ამიტომ აი დღეს ეს ნაწილი იყოს და აი ჩემი საუბრის დასტურად უბრალოდ პირველ მუხლზე გავამახვილებ მხოლოდ და მხოლოდ ყურადღებას, რომ დღევანდელი ჩვენი, აი ეს ნაწილი, რომელიც მე დღეს ვისაუბრე, პირველი მუხლით დავადასტუროთ, რომ რას გვეუბნება თვითონაც მაქსიმე აღსარებელი შესავალ ნაწილში. აი შესავალ ნაწილში რითი იწყებს, ხო საინტერესოა, დასაწყისი გამნიშვნელოვანი არის, ხო, ყველა წიგნს, რომელსაც იწყებ და ეს ხო რას ვიძახთ ხოლმე, სათაური რა არის და სათაურთან ერთად, ხა სათაური ძალიან 400-ეული თავი სიყვარულის შესახებ, ამხელად დიდი რაღაცა არის და ამასთან ერთად დაუკვირდით, რომ პირველი მუხლი რა არის, აბა რას გეუბნება პირველი მუხლი, რომ შესავალი ნაწილი რა არის და აი მოდი ამ პირველ შესავალ ნაწილს, პირველ მუხლს წავიკითხავ და მოკლედ აი მცირეოდე კომენტარსაც გავუკეთებთ, მაგრამ ეს მუხლი იქნება დადასტურება იმისა, რაც მე აქამდე ვისაუბრე. აი ეს მუხლი ესეთი არის, პირველი ასეული: სიყვარული არის კეთილგანწყობა სულისა, ანუ ჩვენი სულის კეთილგანწყობა არის სიყვარული, რომლის მიხედვითაც არსთაგან, ანუ არსებულისაგან არაფერს მიაგებს იგი უფრო მეტ პატივს, ვიდრე ღვთის ცოდნას. აღეთ ღვთის ცოდნას, ანუ სიყვარული ეს არის, როდესაც მე არსთაგან
ანუ რაც კი არსებობს ზოგადად, რაცაც კი არსებობა გააჩნია ამ სამყაროში, ცუთისოფელში, გალაქტიკებს, პლანეტებს, ყველაფერი რაც კი არსებობს, რაც კი შექმნილა სამყაროში, ნახეთ რას გვეუბნება, უფრო მეტ პატივს ვიდრე ღვთისცოდნას არაფერს არ ანიჭებს ადამიანს. ანუ სიყვარული არის კეთილგანწყობა სულისა, ჩემი სულის დგომარეობა, კეთილგანწყობა, ჩემი სულის დგომარეობა, როდესაც არსთაგან, არაფერ შექმნილთაგან გარდა ღვთისმცნობისა პატივს არ მიაგნებ, მიაგებს არაფერს, მაგრამ ნახეთ რა სიძახეს. მაგრამ შეუძლებელია ამ სიყვარულის მდგომარეობამდე მისვლა იმისთვის, ნახეთ, მე გზა გითხარით, ხო? იძახის რომ შეუძლებელია ამ სიყვარულის მდგომარეობამდე მისვლა იმისთვის, ვისაც მიწი ერთა მიმართ აქვს ვნებად მოყვარეობა. აი ჩვენ ვისაუბრებთ ვნებაზე, ხო? რა არის ვნება? ვნება ეს არის, როდესაც უმისამართო, ესე რომ ვთქვათ, გაუაზრებელი სიყვარული და უმისამართო სიძულვილი. ანუ ნახეთ პირველი თავი, პირველი მუხლი, რაზე გვესაუბრება, ზუსტად ამაზე გვესაუბრება ჩვენ, რომ ეს გზა, რომელზეც ჩვენ უნდა წავიდეთ, ხო? ჩვენი სული, ჩვენი გონება უნდა მოვწყვიტოთ აი აქაურობას. ნახეთ, რომ ლამაზია, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. ჩვენ იმაზეც ვისაუბრებთ, რომ დემონიზაცია კი არ უნდა მოახდინოთ სამყაროსი, რომ სამყარო როგორც, ანუ ღმერთმა სიკეთე შექმნა, კეთილად შექმნა ყველაფერი, მაგრამ აქ საუბარია რა? სიყვარულში სრულყოფილება შესაძლებელია მხოლოდ ღმერთთან ურთიერთობით, იმიტომ რომ ღმერთია თვითონ სიყვარული. და ამიტომ თუ კი მე ღმერთის ადგილას ვაყენებ ნებისმიერ რამეს, მაშინ მე სიყვარულში სრულყოფილებისაკენ ვერ წავალ. და გამომდინარე აქედან, მიწი ერთა მიმართ ვნებად მოყვარეობა და ვნებად მოყვარეობას დაეუფლება ადამიანს. ვნებად მოყვარეობა დაეუფლება ადამიანს. მე ხვდით რაზე ლაპარაკი. მიწი ერთა მიმართ ვნებად მოყვარეობა არის სიყვარულის, ესე რომ ვთქვათ, საპირისპირო, საპირწონე. ანუ იქით არის ღმერთი და სიყვარული, და რასაც იძახის მაქსიმე ამსარებელი, რომ მის გარეშე, მის გარდა არავის არ მიაგებს ისეთ პატივს, როგორც ღმერთს, და აქეთ მეორე მხარეს არის, ეს არის მიწი ერთა მიმართ აქვს ვნებად მოყვარეობა. აი ეს ამ ორ ნაწილზეა ლაპარაკი. რაზეც გესაუბრეთ? აცდენა, აცელა, ანუ სიყვარულის სწორის გზა, და მეორე გზა არის მიწი ერთა მიმართ ვნებად მოყვარეობა. ამიტომ ის მიდის ამ გზაზე, ვინც მიზნად ისახავს ღმერთს მიემსგავსოს სიყვარულში, და არსთაგან რაც კი შექმნილია, არაფერს არ მიაგებს ისეთ პატივს, როგორც ღვთის ცოდნას. არიძახის მაქსიმე აღმსარებელი, რომ პატივი არ უნდა მიაგო დედას, მამას, ყველას, მაგრამ არსთაგან ისეთ დიდ პატივს გაიხსენეთ, ხო, ის ცნება, რომელიც გითხრა, შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლითა, გულითა, სულითა, გონებით. ისიც გაიხსენეთ, რომ ვისაც უყვარდეს დედა, მამა, ცოლი, შვილი, აგარაკი უფროლი ჩემსა, იგი არ არის ჩემ და ღირს. ამიტომ ეს გზა არის ზუსტად აი ამ გზიდან გამომდინარე, რომ ღმერთს ვემსგავსებით სიყვარულში და მიწიერს უნდა მოვწყვიტოთ მთელი ჩვენი, თქვათ, გონება, და ესე რომ ვთქვათ, არ ჩავარდეთ ვნებად მოყვარეობის მდგომარეობაში. ანუ ყველაფერი რაც მიწიერია, მას ახლავს თავისი გრძნობები, მას ახლავს თავისი ვნებები, და ხშირად ადამიანმა შეიძლება ჩაანაცვლო ღმერთი ზუსტად ამ მიწიერით და თითქოს კარგი. ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ მერე, რომ რა გამოცდას გადის ადამიანი, რომ გადის ბოროტებით გამოცდას, და ყველაზე ძიმე გამოცდა ადამიანისთვის ეს არის სილამაზით გამოცდა. ყველაზე ძიმე ბოროტება, ბოროტება თავისთავად, და აქ ადამიანი ადვილად ანსხვავებს, შეუძლია ადვილად განასხვავოს, მაგრამ აი სილამაზით როდესაც განიცდება ადამიანი, რომ ეს სამყარო ლამაზია, ძალიან კეთილია, ძალიან კარგია, ყველაფერი კარგია, დღეს ადამიანები აი რა ბედნიერი ვარ, კარგად ვარ, და აი ამითი გამოცდა ყველაზე რთული არის, რომ ადამიანმა არ ჩაანაცვლო ღმერთი აი თუნდაც სილამაზით, რომელიც სამყაროში არის.
ეს უფრო რთული გამოცდაა, თორე ბოროტები თუ არ უნდა ჩაანაცვლო, გვათ იქ ომია, სიკვდილია, შურია, ეს გასაგებია. ამით რო არ უნდა ჩაანაცვლო, მეთ ადამიანს ეს კარგად ესმის, ის რაც თეთრი და შავია, ის რაც ბოროტება და სიკეთე არის თავისთავად, ამის განსხვავება ადამიანს მეტად უადვილდება. ამ შემთხვევაში ზოგ ადამიანს ესეც არ უადვილდება, მაგრამ უფრო ადვილია ამის განსხვავება. მაგრამ სილამაზით გამოიცადო ადამიანი რწმენაში, სილამაზით გამოიცადო ადამიანი სიყვარულში, აი ეს უფრო გაცილებით რთული არის, იმიტომ რომ შეხედავ სამყაროს და ვარალამაზია ეს ყველაფერი, მაგრამ ამაზე უფრო მეტად უნდა ღმერთი გიყვარდეს და ღმერთი თან რომელი, რომელსაც ვერ ხედავ, რომელიც უხილავია, რომელიც ესე რომ თქვა, შენ ხუთ გრძნობის ორგანოს მიღმა არის, აბა შიად არის ახლა შენ ლამაზი ყვავილი, ლამაზი მთა, შიად არის აბა შენ მითი რა ქვია გალაქტიკებს, რომელსაც უყურებენ დღეს მოკლედ ჩვენი მეცნიერები, აბა შიად არის ეს ყველაფერი იმ ღმერთს, რომელიც სადღაც, ანუ ჩემი გონების მიღმა არის, სადღაც არის, ჩემთვის გაუგებარი არის ის შემთხვევაში მასთან ეს ურთიერთობა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ქრისტიანებმა ეს ვიცოდეთ, რომ ჩვენ აი ეს უნდა ვიპოვოთ, ამ გზას უნდა დავადგეთ. ეს არის ჩვენი გზა, ეს არის სიყვარულის გზა, ღმერთზე მიმსგავსების გზა და აი შემდეგი უკვე საუბარი, რომელიც ჩვენ გვექნება, უკვე გვექნება თავისთავად აი ამ ნენელა იმ გზის შესახებ, საფეხურების შესახებ, რომელიც ყველა ჩვენთან არმა უნდა გავიაროთ. ღმერთმა წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ლოცვითა და მეუხებით აი ამ გზაზე, აცილიო გზაზე, რომელზე ჩვენ ვართ აცილიები, ამ სწორ გზაზე, სამეუფო გზაზე, სასუფევრის გზაზე, ღვთის მიმსგავსების, როგორც სიყვარულის გზაზე, გვატაროს ჩვენ, ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანები, ჩვენი ეკლესია, ჩვენი საყვარელი ადამიანები, ჩვენი მოყვასნი, დები და ძმები და ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო და ყველა ადამიანი. ამინ.